იმისათვის რომ ზამთარში ზაფხულის საბრავებით მოცურებისას თავიდან ავერიდო თავთოსაგზაო შემთხვევა, მოცურების დროს უნდა მიყვეთ შემდეგ ინსტრუქციას. საჭემო ატრიალოთ მარჯვნივ 30 გრადუსით, შემდეგ მარცხნივ 20 გრადუსით, ისევ მარჯვნივ 45 გრადუსით და შემდეგ ისევ მარცხნივ 13 გრადუსით. ასე უნდა გავიმეოროთ 4-ჯერ და თან სატერფულით შევასრულოთ შემდეგი აქტივობა. გაზი, გაზი, მუხრუჭი, გაზი, მუხრუჭი, გაზი. Пауза, мухручи, гази. Ану бралот тегедаши шевцолот за пули сабуравеби, замтри сабуравебит. Сул рагац 59 ларидан, да дай брулет 20% дам детанха.